那怎么是把谁把那皮也把你呀？这把你是把从皮也把从毛都没长出。那把你大别好嘞，把谁也给了对面。马里库那马里莫瓦。把谁比给了对面的？阿吉马里库那哈呗。아무모르지말거나회사가다왜해야나대체어가붙이긴다른패드비있잖아어가패드처마위치아버지와뭐좀뒤지도와라에스라패드야라패드야뭐지카로엔트리나해아카레오림스가무시패드에티리에티무키라패드야에스라패드야에스민카리야봐이야휘야휘야라사스페휘야바휘야페휘야바디스페휘야바디스페에스무키무키바디스페무키바디스페에스오리베바디스페리야에스휘야바디스페리야에스무키바디스페리야에스아비스페리아스페리자네차치응Okay. Mm-hmm. What's your name? I'm not sure. What's your name? What's your name? I'm not sure. What's your name? What's your name? Shavi. Shavi. I'm not sure. What's your name? Yes, I'm not sure. Yes, I'm not sure.ამოდი ჩვენ რადგან თითქმის ყველა ფერი გვაქვს გავაკეთოთ ცისარტყელა შეგვიძლია გავაკეთოთ ხე ყვავილები რომელი გინდა თუმცა ყველა ფერი გავაკეთოთ ყველა ფერი გავაკეთოთ კარგი ამოდი ჯერ დავიწყოთ ხის გაკეთებით კარგი აი ხის გაკეთებით დავიწყოთ და რაც მოგრჩება ცისარტყელაზე გადავანაწილოთ ხო კარგი შენ დამეხმარე ახლა ფოთლები ხო გჭირდება ხეს გჭირდება ფოთლები პატარ პატარები ამოაცალე და ფოთლის ფორმა მიეცი. ფოთლის ფორმა. სენარი ყונה? ხაი ძალიან პატარაა, ცოტა დიდი. მიხე. ხე. ნენელა წვრილდება, მაღლა და მაღლა რაც მიდის. დავგრიხოთ წოტები, ხო? ეს წორმა სწორად იზრდება ხე, ხო იცი? ზოგი ხე სწორადაც იზრდება მაღლა მიდის. ზოგს ბევრი ტოტი აქვს, ზოგს ცოტა ტოტი აქვს. აი ასე. გავუკეთოთ ცოტა ხარი სადგამი, რომ მივაწეროთ მაგიდაზე. როგორ მომწონს ჩვენი ხე? შენ მომწონს ხე? კი. ასე. ეხლა ანუ გავიგეთ რომ ხე არის რა ფერი ბავშვებო? კი. ა? ყავისფერი. ყავისფერი ყოფილა ხე. ნამდვილად. ხეს აქვს ფოთლები. ნახეთ მარიკუნამ რა кай ფოთლები გააკეთა? მწვანე ფოთლები. ხო? ეხლა ვითომ გაზაფხულია. ხო? და გამოვიდა მწვანე ფოთლები. შემდეგ, როდესაც ეს ფოთლები რა ხდება? დაცივდება უკვე შემოდგომაზე, ხო მარიკუნა? ხო. მიაწევე ფოთლები, აბა, რა ფერი ფოთლები ყოფილა? ფოთლები რა ფერი ყოფილა? მ? ანე. სვანე. ნახეთ, რა კარგი ხე გამოგვივიდა, როგორ მომწონს. წინდან გავაკეთე და ბავშვებმაც დაინახა მარიკუნა. ხო, ხო, მან. მიდი. პატა ქარი ამოვარდა ეტყობა და ჩვენი ხე ესე გადაწვა. წინდან გავაკეთე. წვანე ფოთლებიც ადგილზეა. მეორე ფოთლები გავაკეთოთ. ასე. მიდი დაგეხმარება. ოჩა. ახლა გჭირდება ყვავილი ხო უნდა ხეს ძირში ერთან ამოვიდა ხის ძირში ყვავილი. კარგი მარიკო. ესე რა გუშე ყალილი დავაკეთე. რა ფერი ყვავილი გინდა? ვარდისფერი, ყვითელი, იასამნისფერი, რა მაგ გინდა? ციცელი. ციცელი გინდა? კი ბატონო.
ავისგან ადავკეთოთ? მაგისგან ისევ ფოთლები, ყავისაც ხომ სჭირდება ფოთოლი. მოდი ბავშვებს ვანახოთ ჩვენი ხე. ეს ხე არის ბავშვებო. მოგწონთ? ალბათ შეგინიშნავთ ხო ბავშვებო, ხის ძირში ყვავილები ხო ამოდის ხოლმე? აბა ნახოთ, როგორი ყვავილი გამოდის. აა, ხელს კიკი ამოდის, წივ გამოდის, წივიცგან. წივისგან ამოდის? ხო. ხის ძირში ამოდის და წვიმა ეხმარება, რომ სწრაფად გაიზარდოს, ხო მარია? ხო. მოდი ყვითელი გული გავუკეთოთ. ხო. და წითელი გვირგვინის ბურცლები ჩვენს ყვავილს. შენ რა საკეთებ? ფოთოლი გააკეთე მარია. აი ასეთი ლამაზი ყვავილი გამოგვივიდა. ნახეთ ბავშვებო, როგორი ყვავილია. ყვითელი გული აქვს, ხო? ნახე შენს ხელზეც ხო გაქვს ყვავილი, მაგრამ ორივე ვანახოთ ბავშვებს. რომელი ყვავილი უფრო მოგწონთ ბავშვებო? მარიას მაჯაზე რო არის თუ? ეს ერთად რო გავაკეთეთ. ეს. მეც მომწონს ეს, მაგრამ ესეც მომწონს. ეხლა ამ ყვავილს ჭირდება ღერო. ცოტა მწვანე მათხოვე. და ყოს ხანამდე ამ ყვავილს გავუკეთოთ ესე ღერო. მწვანე ღერო და მწვანე ფოთოლი. მოგონათ შეიძლება ბევრი ფოთოლი ქონდეს ყვავილს, მაგრამ მოდი ჩვენ ყვავილს ერთი ფოთოლი ვამყოფინოთ. ყველა ფეხი ყოს, მესამე ფეხი ყოს. მასე ფოთოლი გავაკეთეთ. მივაწებ დაი აქ. მოგწონთ? ისე არ თქვათ რომ ყვავილი ხეზე დიდი იყოს, ხო? ყვავილი პაწაწუნა, ამოდი მოვამოკლოთ, დავამოკლოთ. აი ასე. მოგწონს ყვავილი და ხე? ახლა რა გავაკეთეთ? ციცაფერი. რამდენი ფერი აქვს ციცაფერი? ეს ფერი, ეს ფერი, ეს ფერი, ეს ფერი, ეს ფერი. ის ფერი გჭირდება? ყვითელი გჭირდება, მწვანე გჭირდება, აი მან და ესე წირდება. ეს შავი არ გჭირდება. არა, ცისარტყელას შავი არ უნდა. ა წირდება, წირდება. შვიდი ფერი აქვს ცისარტყელას. ნარინჯის ფერი, იგივე სტაფილოს ფერი გჭირდება. ლურჯი. ცისარტყელა. აბა შენ მითხარი კიდევ რა გჭირდება? არა, უშავს. კიდე რა გჭირდება, რომელი ფერი გვინდა? სვანე? მოდი ძიბა. არა, შენ. სვანე გჭირდება ბავშვებო? ის ფერი, ან ეს ამის ფერი? კიდევ? უჰუ, მომეცი. ყვითელი. რამდენი? აბა დათვალე. 1 2 3 4 5. 5. და დაბეკოფა. აა, კიდევ ორი გჭირდება. აბა? ეს. რომელია კიდე საჭირო ამ ფერებიდან? აი ეს. რა ფერია ეს? წითელი. წითელი? 1 2 3 4 5 6 და კიდევ ერთი ფერი გჭირდება. დიაოდის ფერი გამოვიყენოთ თუ მუქივარდის ფერი? მუქივარდის ფერი გამოვიყენოთ. კარგი. ესენი გადავდოთ, ეს ფერები არ გჭირდება ცისარტყელისთვის. გამოიდაკეთო. რა როგორ და ნახე? ერთი შენ, ერთი მე. მოდი გააბრტყელ ესე. ესე გააბრტყელი, გააბრტყელი, კარგი. მეთქი მოდი გავაბრტყელე მარიკუნა. აჰა. ეს შემდეგი ყვითელი წავაბრტყელო. აჰა. ისე. ლამაზი ცისარტყელა მინდა რომ გამომივიდეთ და მეცადოთ რომ ლამაზი იყოს. ნახე როგორია. კიდევ გავაბრტყელე. მე მოგაწევ. მე უნდა მოგაწევ. ახსოვს შენს დაბადების დღეზე ცისარტყელას მარციპანებით რო ცისარტყელა გავაკეთეთ. ხო, ცები დედებზეა იყო. პატატია ცები დედებზეა, პატატია ხოდა. ცისარტყელა ხოდა ცისარტყელაც დავადეთ. მე ახლა წვანეც დავადოთ. ახლა ამაზე დავადია. ძალიან მადლობა მარიკუნა. ახლა აიღე ეს. აი, ბავშვებო, როგორი ცისარტყელა გავაკეთე? ეს ზეულს ვაკი ზებურ. აი, სულ მაღლა? ხო. კარგი. მაშინ ლურჯს გავაკეთებ ახლა მე. ეს. გამარჯობა, გამარჯობა. დავ
მაგით რუბელი უნდა გავაკეთოთ. მითხარ ახლა როგორი რაღაც მოხდა, იცი მარია? ცოტა ხანი დავბალოთ ჩვენი ცისარტყელა და პატარა ზღაპარი მოვყვეთ, ხო? ხო. ნახე. მოდი ავიღოთ ყვავილი. მე ახლა რა ხდება, იცი? ვითომ ხე არის მარტო თავისთვის დგას ესე, ხო? მოწყენილია. უცებ წამოვიდა წვიმა. რადგან წვიმა წამოვიდა, ხის ძირში ამოვიდა პატეცი და ყვავილი. ესე ნენენენ ამოვიდა. წვიმა დაეხმარა ამოსვლაში, ხო მარიკუნა? ხეს გაუხარდა. ხო. ამასობაში წვიმამ გადაიღო. ხო. წვიმამ გადაიღო და წვიმის შემდეგ როცა მზე გამოანათებს ხოლმე. ხო. ცაზე რა ჩნდება? ცისარტყელა. ცისარტყელაც გამოჩნდა ცაზე. მოწყო ცისარტყელი. ბავშვი, მოგწონთ ეს ზღაპარი? ნახეთ, თქვენ ხედავთ ღრუბლებს ცისარტყელას ბოლოებში. და რადგან ცისარტყელა გამოვიდა, ღრუბლებიც დაიმალნენ. მარი ესე უკან შეიმალნენ. და მზიანი ამინდია უკვე. ყველას უხარია და თამაშის განწყობაზეა, ხო? ჩვენც ესე თამაშით რაღაც რაღაცეები გამოვძებთ. ამი თამაში. აჩულა, კაჩო, ასელი ვიცარცო, ჩიშოკელა. ხა, ჩვენ ჩიშოკელა მივაკმოთ, აკ. ამით კაცუნა გინდოდა, ხო შენ? კაცუნას გაკეთება. ხო, კარგი, მაშინ ესეთი კაცუნა გავაკეთოთ, ნახე? თავი, კანი. თავი და ცალი. გავყოთ. დავამკვალოთ. ადამს ძერწა ხეტი არის. ვაშლებით და კიდე. ესე დავამკვალოთ. ეხლა ტანი გავაკეთოთ. ანიც გავაკეთეთ. ეხლა გჭირდება ხელები და ფეხები. მე მგონი აღარ გიყვება ცოტა ტანი დავამოკლოთ. ნახე, ბავშვებო, ფეხებით. გამოვუძერწოთ. ფეხებიც გამოვუძერწეთ. და მე ფეხი. ეხლა უცებ ესე. პილი? რადგან მარია მისურვა. პილი და პილი. პირსაც გავუკეთე. მე ხოპილი დავკეთე. მე ხოპილი დავკეთე. მათხოვე, აბა როგორი პირი გავუკეთე მაჩვენე? იცი ჯობია მარიკუნა, რომ ერთ და იგივე ფერები არ გამოვეწეროთ. შავით გავუკეთე პირი. ნუ გამოუჩნდეს. აი მარიკუნა, ნახე? კაცუნას პირის გავუკეთოთ. მოგწონს? ხა. ასეთი კაცუნა გავაკეთეთ. ესე იგი დღეს გავაკეთეთ 4 რამ. გამოძერწეთ, ხო მარია? ხო. კაცუნას ყვავილი დავაჭერნოთ ხელში გინდა? ხო. კაცუნა გამოძერწეთ ყვავილი. ხე, თავისი ფოთლებით და ცისარტყელა. კაც ბაშება. იმედია მოგეწონა ჩვენი ვიდეო. ჩაბით, ჩაბით. მარიკუნა, შენ ახლა უნდა გაგეკეთებინა ფოთოლი. ხო. გამეკეთე ფოთოლი? ხო. შენ შენთვის თამაშო? ხო. ოკო დავაკეთე. კუ. ხა. ახლა უნდა გავაკეთოთ ცისარტყელა. დაიგა, დაიგა ეს.